უშინ დღე უზბეკურად დავიწყე და ვახომ ხბოსმიანი მოამზადა. ხოვურმა შურვა, ბოსტნეულით, ცხარე მწვანე წიწაკით და მწვანე ვაშლი. ღუმელში გამოაცხო ნივრის და ხახვის არომატული პური ობინონი და წვნიანთან ერთად გემრიელად მიირთვა. ჩემი დესერტი იყო ბევრი თაფლით და ბევრი ნიგოზით. ტრადიციული უზბეკური ბაქლავა, ხრაშუნა ცომით, მოხალული ნიგოზით და თაფლის ტკბილი სანამით. ბახომ დღეს საკმაოდ ნოყიერად დაასრულა და მოამზადა მოშკიჩირი, ტრადიციული ბრინჯის ფლოვი ხორცით და წითელი ლობიოთი. არც დღეს ვარღვევთ უზბეკურ ტრადიციას და ვამზადებ ჩაკჩაკს. ოქროსფრად მობრაწულ ხრაშუნა ცომს ამოვავლებ ბევრ თაფლში და კიდევ უფრო ბევრ ნიგოზში. ვახო სადილად ხბოს კერძს გვიმზადებს, ხორც მობრაწავს ხილზე და შემდეგ ბოსტნეულთან ერთად გამოაცხობს ღუმელში. მე დღეს ყველაზე ტკბილად ვასრულებ, ტრადიციული თაფლის ფლოვით, დატვირთული ჩირეულით, ხილით, დარიჩინის და ილის არომატებით. ჩაკჩაკი ცხელ ზეთში მობრაწული პატარა ცომები, ბევრი ნიგოზით და კიდე უფრო ბევრი თაფლით. ყველაზე ტკბილი და ხრაშუნა უზბეკური დესერტია. ვამზადებ ჩაკჩაკს. პირველ რიგში ცომი. 400 გრამი ფქვილი. გადავიტანოთ ჯამში. 3 ცალი კვერცხი, თლიანი. 2 სუფრის კოვზი შაქარი. ძალიან ტკბილი არ უნდა იყოს ცომი, იმიტომ რომ მერე თაფს უმატებთ. მარილი, ნახევარი ჩაის კოვზი და წყალი 200 მილილიტრი. მოვზილოთ ცომი კარგად. ცომი უნდა გამოვიდეს არც ძალიან ნაზი და არც ზედმეტად მკვრივი. გადმოვიტანოთ დაფაზე. გადავზილოთ რამოდენიმეჯერ. ჩაკჩაკს არამარტო უზბეკეთში ამზადებენ, არამედ ტატარსტანის ერთ-ერთი ტრადიციული დესერტია. ეს არის ტკბილი შემწვარი ცომი ბევრ თაფლთან და ნიგოსთან ერთად. საქორწინოთაც კი ამზადებენ ხოლმე ჩაკჩაკს. თვითონ სიტყვა ჩაკჩაკი, რაც თავარია, ძალიან საინტერესო განმარტება აქვს. ნიშნავს ცოტა-ცოტა. მე მგონი რითმში ძალიან მარტივად ჯდება ქართულ ენასთან. ჩაკჩაკის ცომი ზადარი, ავანთოთ ცეცხლი. დაბალ ცეცხლზე უნდა შევწვათ და დავიწყოთ ცომის დაჭრა. ცომს ვჭრით პატარა ნაწილებად. ბევრი ფქვილი დაგჭირდება, რომ ერთმანეთზე არ მიეკრას. დავიწყოთ შეწვა. კარგად უკვე გახურდა ზეთი. ცომიც ნახევარი გუნდა დავანაწევრეთ უკვე. მოემზადეთ თეფში ქაღალდით, რომელიც დაგჭირდება იმისთვის, რომ შემწვარი ცომი გადმოვიტანოთ და ზედმეტი ცხიმისგან დავწუროთ. ჩავყაროთ ცომები ზეთში. თან მოურიოთ, რომ ერთმანეთზე არ მიეკრას. წვისას ცოტა გაიბერა ცომი. სანამ ბოლომდე დაიბრაწება, დავჭრათ დარჩენილი ცომიც.
როგორც კი გახდება მოქროს პროფერის, გადმოვიტანოთ თეფშზე. ცოტა გაგრილდეს და ჩავყაროთ დარჩენილი დაჭრილი ცომი. გაიბრაზოს კარგად. დაახლოებით 5 წუთი ჭირდება, რომ აი ესეთი ფერი მივიღოთ შემწვარი ცომი. გაიბრაზა ესეც. გამორთოთ ცეცხლი. სანამ გაგრილდება, დავჭრათ ნიგოზი. 200 გრამი ნიგოზი საკმარისი იქნება. აი ესე წვრილად დავანაწევროთ ნიგოზი. და დავუმატებთ ცოტა ქეშიუს. ტრადიციულად ჩაკჩაკში, რა თქმა უნდა, ქეშიუს არ უმატებენ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ძალიან მოუხდება. 50 გრამი ქეშიუ. ცეცხლსადარი, გადავიტანოთ შემწვარი ცომი ჯამში. დავაყაროთ დაჭრილი ნიგოზი და ქეშიუ. და მოვასხათ თაფლი 200 გრამი. გადმოვიტანოთ ჩაკჩაკი თეფშზე. თითქმის ადარი მოვრთოთ ნიგოზით. თლიანი ნიგოზი მოვაყაროთ. ნიგოზი ძალიან ლამაზია, არომატული და ხაშურა. ძალიან გემრიელია. უზბეკური ჩაკჩაკი ზადარი. სამარკან დიმლამასი, ანუ ვამზადებ ხბოს ხორცს უზბეკურად. მოუბრაცავ ჯერ გრილზე და შემდეგ ბოსტნეულთან ერთად გამოვაცხობ გუგლში. სამარკანდის დიმლამასი მზადდება ხბოს ხორცისგან. ეს კერძი არის ძალიან გემრიელი. მართალი გითხრათ, ბებიაჩემი ამზადებდა ხოლმე. ამზადებდა ხბოს ხორცისგან ან ცხვრის ხორცისგან. აქ მე მაქვს სტაფილო, კარტოფილი, ბულგარული ციწაკა, ნიორი მიდის ძალიან ბევრი, დაახლოებით 10-15 კბილი მიდის. ასევე ბოლოკი, პამიდორი და ერთადერთი სუნელი. ეს არის ძირა. ხბოს ხორცი ჭირდება დაახლოებით 700 გრამი. აქ მაქვს 700 გრამი. დავჭრით დიდ კუბებად. ხორცი არის ძალიან კარგი, რბილი არის, არომატულია და მალე მომზადდება. ხბოს ხორცს დავჭერი. გრილი უკვე ცხელია. ზეთი. დავბრაცავ ხბოს ხორცს, ბოლომდე არ შევწვავ. რადგან მინდა რომ დასულდეს გამოცხობისას. ცოტა მარილი. ც
ზირა. Სანამ ხბოს ხორცი იწვება, მე ამასობაში დავჭრი კარტოფილს, გავთვლი და დავჭრი. სამი კარტოფილი აბსოლუტურად საკმარისია. Картофель уда дайчрас кубебат. Амоатриалеп хбос хорц. Кидев моаყრი марილს და ცოტა ძირას. Марილი. Ძირა. და ცოტა ზეთი. გავაგრძელებ კარტოფილის ჭრას. კარტოფილი დაჭრილია გადავალ სტაფილოზე. ეს საშუალო ზომის სტაფილო, შუაზე გადავჭერი და ჭრი იგივენაირად როგორც კარტოფილს. კერძი არის მარტივი, სამაგიეროდ ნამდვილი უზბეკური ტრადიციული კერძია. საქმეს წინ გავიგდებ და დავიწყებ ნიორის გაფოს. ნიორი არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ინგრედიენტი ამ კერძში. ჭირდება 10-15 კბილი დაახლოებით. ხორცის თითქმის მზად არის. შეგვიძლია უკვე მოვათავსოთ გამოსაცხობ ჭურჭელში. პირველ რიგში ცოტაოდენი ზეთი ჭურჭელში დაახლოებით 20-25 მილილიტრი და შემდეგ პირველი ფენა არის ხბოს ხორცი. შემწვარი მარილში და ძირა სუნელში. ბოლომდე არ არის შემწვარი, მინდა რომ დასულდეს გამოცხობისას. და დავიწყებ ნიორის ბრწყვას. დაახლოებით 10-15 კბილი. ნიორს არ ხეხავთ, არ ჭრით, გლიანებს ვაგებთ. შემდეგი ინგრედიენტი, პამიდორი. Амидори 4 цали. Амидорец ასე кубებად. Цедмети нацилები მოვაჭრათ. Цხვება კანიანად. შემდეგი ინგრედიენტი: 1 მწვანე ბულგარული ციცაკა და 1 წითელი. ბულგარულის, რა თქმა უნდა, კუბებად. ერთი საშუალო ზომის თეთრი ხახვი. ბოლოკი, კახური ბორჯომი 2 ცალი. ყველა ინგრედიენტი მზად მაქვს, დროა ავაწყოთ. პირველი ფენა მიდის ცოტა ზეთი, შემდეგ ხბოს ხორცი, კარტოფილი. ცოტა კარაქი. დაახლოებით 15-20 გრამი. ისევ ძირა. შემდეგ სტაფილო. ნიორი. Амидори. Хахви. Болоки და დარჩენილი ნიორი. Марილი. Зира. Караки, ისევ 15-20 გრამი. და ბულგარული. და ბოლოს საქონლის ბულიონი. დაახლოებით 150 მილილიტრი აბსოლუტურად საკმარისია. ამ კერძს აქვს პამიდორი. პამიდორი თავის წვენს გამოუშვებს, ხბოს ხორცაც აქვს თავისი წვენი, ამიტომ 150 მილილიტრი საქონლის ბულიონი აბსოლუტურად საკმარისია. კარგი. ეს თითქმის მზად არის. ეხა უნდა გადავაფაროთ ალუმინის ფირფიტა.
Традиционно ეს კერძი მზადდება თიხის ჭურჭელში, მაგრამ მე გადავწყვიტე რომ მოვამზადო გამჭვირვალე გამოსაცხობ ფორმაში. წავედით შევდგათ ღუმელში. ორასი გრადუსი, 40 წუთი. Კერძი სანამ დასრულდება, მე დავჭრი მწვანილებს. აქ მაქვს კინძი, კამა და მწვანე ხახვი. წვრილად დავჭრი და ზემოდან მოვაყრე. კერძს გამოვიღებ ღუმელიდან. არომატია არაჩვეულებრივი. ხბოს, ბოსტნეულის და ძირას არომატია. წვანილი კარგად მოვაყრო. და გამოვიღო თეფშზე. სამარკა დიმლამასი მზად არის, დრო უკვე გავსინჯო. ცოტა წვენი. ხბოს ხორცი ძალიან გემრიელია, რბილია. მაგრამ ბებიაჩემი უფრო გემრიელს ამზადებდა. უზბეკური კულინარიის ყველაზე ტრადიციული კერძი. კბილი ფლოვი, ბრინჯი, დატვირთული ხილით, ჩირეულით, ცუკატებით, ქიშმიშით და თაფლით. ვიწყებ ფლოვის მომზადებას. პირველ რიგში დაგვჭირდება ბრინჯი, აი ესეთი მრგვალ მარცვლოვანი ბრინჯი. აქ წინასწარ მოვხარშე ზუსტად ესეთი ბრინჯი, რომელსაც როდესაც მოვხარშავთ, არ უნდა იყოს ფანტია, პირიქით ხარშვის შემდეგ უფრო უნდა შეიკრას მასა. აქ მაქვს ძალიან ბევრნაირი ჩირი, მანგოს ჩირი, ანანასი, ქლიავი, ლეღვი, პაპაიას ჩირი და შავი ქიშმიში. ბოლოს მინდა რომ დავუმატო კომში. მაინც კომში ასოცირდება ჩემთვის ტკბილ ფლავთან. დავიწყეთ. პირველ რიგში დავანაწევროთ დიდ ნაჭრებად პაპაიას ჩირი. შეგიძლიათ გამოიყენოთ ნებისმიერი ჩირეულობა, რომელიც გექნებათ. მე მაგალითად შაქარს აღარ ვუმატებ, იმიტომ რომ იმდენად ტკბილია თვითონ ჩირიც და თაფლიც, რომ ვფიქრობ, რომ შაქარი აღარ დაჭირდება. მანგოს ჩირი, შავი ქლიავი და ლეღვის ჩირი. საკმაოდ ბევრი ბრინჯი მოხარშე, დაახლოებით 600 გრამი ბრინჯი, იმიტომ რომ უზბეკებსაც ახასიათებთ დიდი პორციები, ბევრი ფლოვი და რა თქმა უნდა ბევრი ჩირი. და ანანასის ჩირი. რა თქმა უნდა ძალიან არაუზბეკური ინგრედიენტია, უბრალოდ მინდა რომ მრავალფეროვანი გამოვიდეს და ყველანაირი ჩირეული რომ გამოვიყენო. ამ შემთხვევაში 600 გრამ ბრინჯზე მე დამჭირდება დაახლოებით 500 გრამი ჩირეულობა. ავანთოთ ცეცხლი დაბალზე, მოვასხათ ზეთი. დაახლოებით 50 მილილიტრი და ზემოდანვე მოვაყაროთ ჩირეულობა. ქიშმიში. და კომში. ერთი მთლიანი კომში. თხელ სლაისებად უნდა დავჭრა. ესეც მოვაყაროთ კომში ზემოდან. თაფლი
100 გრამი თაფლი. დაახლოებით 200 მილილიტრი წყალი. Და დავახუროთ თავზე. მე ბრინჯი ბოლომდე არ მოხარშე, რომ ცოტა ნედლი დარჩენილიყო. დავამატე სითხე იმისთვის, რომ ჩირიც დარბილდეს, ეს არომატები გაუჯდეს ბრინჯს, ხილიც მოითუთქოს და გამოგვივიდეს უგემრიელესი, უტკბილესი უზბეკური ფლორი. დავტოვოთ 10 წუთით. 5 წუთის შემდეგ ამოურიოთ. თაფლის არომატიც უკვე კარგად იგრძნობა. ჩირი დარბილდა, თავისი წვენიც გაუშვა. თავზე უკვე აღარ დავაფაროთ, რადგან ზედმეტი სითხე უნდა აორთქლდეს. დაველოდოთ 2 წუთი, რომ ამოშრეს და შემდეგ კიდევ ერთხელ ამოურიოთ. დავუმატოთ დარიჩინი. სულ ცოტა, ისე რომ ჰარმონიაში იყოს ყველა ამ არომატთან. 1 გრამი დარიჩინი. და მიხაკიც ცოტა. ბოლო ჯერ ამოურიოთ. თაფლი, მიხაკი, დარიჩინი, ამდენნაირი ჩირეულობა ერთად ძალიან სუყე და დატვირთულ არომატს ქმნის. 2 წუთი ზუსტად დავტოვოთ, რომ დარიჩინის და მიხაკის არომატიც გაუჯდეს. შეგვიძლია სულოდნავ აუწიოთ ცეცხლს და 2 წუთში მზად იქნება. ფლოვი მზად არის. გადმოვიტანოთ თეფშზე. გაშლი ლამაზ თეფშზე. ყველაზე არომატული, ყველაზე გემრიელი, ნამდვილი უზბეკური ფლორი. აი, ეს არის არომატების სიმფონია. ძალიან მაგარია. ძალიან. გამარჯობა. რას ვაკეთე? აი, აი, ვсё ხა. და ეს ყველაფერი ამ ყველაფერმა. კუბებად დავჭრი ხბოს. ა, კუბებად ან ცოტა მოზრდილ ნაწილებად. და წავიდა. აა! კლოუნი კი არ ვარ. მაინც მაკლოუნე, რა გინდა, გათიშე კამერა. მე ხალხი დამწინე. გოჭს დღემდე მახსენებენ. კიდე გოჭი უნდაო, ფიქრო. სად არის ცომი, მანახე, სვანსკი, ცომი, მანახე. მგონი აური, ჩემი გეგმა რომ ყველა გავასუქო და მე გამოვჩდე გამხდარი მათ ფონზე. აუ, მე მართლა რა ხატლო ხომ გავაკეთე.